იდეალური კონკურენციიდან მონოპოლიამდე დიდი სპექტრია, რომელზეც შეგვიძლია კონკურენციის ინტენსიურობა გამოვსახოთ. გამჭვირვალე ბაზარზე თითქმის იდეალურ კონკურენციას ვხვდებით. დაბალი ფასებით და ფართო არჩევანით. ბაზარზე, სადაც მონოპოლიაა, ფასები ხშირად მაღალია და არჩევანის მრავალფეროვნება იკლებს. თუ ბაზარს რამდენიმე კომპანია იღობს, ოლიგოპოლიასთან გვაქვს საქმე, რომელიც ასევე პრობლემაა, რადგან ისინი ხშირად ერთმანეთთან შეთანხმებულად აწესებენ ფასებს. თავისუფალ და ღია ბაზარზე, სადაც დიდია კონკურენცია, გვხვდებიან ინოვაციური მიმწოდებლები, კმაყოფილი მომხმარებლები და არჩევანის მრავალფეროვნება. ხოლო სპექტრის მეორე ბოლოში მონოპოლიაა. მიმწოდებლებს ნაკლებად აქვთ გარიგებების უნარი, მათი პროდუქტი ხშირად დაბალი ხარისხისაა, მომხმარებლები მეტს იხდიან და დიდ ხანს უწევთ ლოდინი. ბაზრის ფუნქციონირებისთვის საჭიროა, რომ მთავრობამ მონოპოლიებს ხელი შეუშალოს.